გვერდება ბატონო რომან მოგესალმები ძალიან დიდი მადლობა ჩართვისათვის ბატონო რომან ჩვენ ეროვნული ბანკის მორიგ ბრჭყალებში საჩუქარზე ვლაპარაკობთ ამ შემთხვევაში და პრაქტიკულად მე ვეცადე ადამიანები მომეძებნა მართალი რომ გითხრათ ვინც ჩათვლიდა ოღონდ სპეციალისტი და მეტყოდა რომ აი ამ რეფინანსირების განაკვეთის ზრდას რაღაცა თავისი სასარგებლო მაჩვენებელი რაღაცა დადებითი მოხდება ხალხისთვის, სახელმწიფოსთვის, რაღაცისთვის ყოველ შემთხვევაში სამწუხაროდ სპეციალისტებში ასეთი ვერ ვიპოვნე და აი ესეთი მუდმივი ჩვენ უკვე რომ ვიცით რომ ყოველ ჯერზე როდესაც შეიკრიბება ეროვნული ბანკის ასე ვთქვათ წარმომადგენლობა ის უკვე ასე ვთქვათ დამრტყმელ ასე ვთქვათ ზრდას განაკვეთებისას იღებს გადაწყვეტილებას რა პროცესთან გვაქვს საქმე საერთო ჯამში და აი მოქალაქებს რა ვხსნათ რამდენად გადადის ეს ყველაფერი მოქალაქს არა მარტო საბანკო სესხზე არამედ ზოგადად თავის ფინანსურ ზარალზე მთლიანობაში მოგესალმებით რეფინანსირების განაკვეთზე საერთოდ არ გექნებოდა თქვენ საუბარი და არავის არ ჩვენი მოქალაქეები მიაქცევდნენ ყურადღებას რომ არა ერთი ფაქტორი რომ რეფინანსირების განაკვეთზე მიბმული არის ბანკების მიერ გაცემული ზოგიერთი სესხები. ყველა კი არა. ჩემი მაგალითად. ხო, ასეულათასობით კი არა, დაახლოებით 100,000-ზე მეტი. ანუ 9 მილიონი ჩვენი მოქალაქე თავისი ოჯახის წევრებთან ერთად გულის პანსკარით ელოდება, რას იტყვის ეროვნული ბანკი და კიდევ 9%-ით გაეზრდება თუ არა საკუთარი კრედიტი, რომელიც აქვს კომერციულ ბანკში და აი ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩვენ ვნახეთ რომ მოკე 10.9-ია და სადღაც 8%-დან დაიწყო და როგორ ძვირდება და ძვირდება. შეიძლება მე ბანკებში თქვან რომ კი უკან წამოვა, მაშინ ხომ შეგიმცირდებათ, მაგრამ უკან როდის იყო რომ მოდიოდა, აი ხო ხედავთ. იყო ასეთი შემთხვევა, ეს არგუმენტი აქვთ ხოლმე, მაგრამ ბოლო წლებში რამდენჯერაც გაიზარდა, მე არ მახსოვს. შემცირების პერიოდი ერთხელ იყო მგონი ბოლო წლებში, დაახლოებით 2% ნახევრიანი ზრდის შემდეგ 9%-ით რო შემცირდა. თუ სწორად არ მახსოვს. არა, იყო რა თქმა უნდა და ჩამოსულა 6%-ამდე, მაგრამ ახლა ეს არ არის თავი. ორი რამე უნდა განვასხვაოთ ერთმანეთსაგან. თავად რაც შესავალში თქვენ თქვით ამ რეფერენსების რა სიკეთე მოახდა, ასე შემდეგ რაც არ გეთანხმებით და თუ ვერავინ არ მოძებნეთ ძალიან სამწუხაროა რეფერენსების განაკვეთების ზრდა ეს არის კაციფულად საკუთო პოლიტიკისგან გადადგმული ნაბიჯი, რომელიც შემდეგ ინფლაციისგან იცავს, ასე ვთქვათ, ქვეყანას, მაგრამ ეს არ არის საკმარისი და აგერ 3%-იანი სამიზნე კონდათ ამ იმის ინფლაციის ტარგეტირებას ვეძახიან და არაერთი ტარგეტირება საქართველოში არ არსებობს ტყუილია და რეფერენსების განაკვეთი 9%-ით აწიე და ფინანსთა სამინისტრომ და მთავრობამ არაფერი გააკეთოს უზარმაზარი ბიუჯეტის დეფიციტი იყოს და უგუნურობა არის ის რომ რეფერენსების განაკვეთის აწევა ნიშნავს ბანკებს დაუკარგო მადა ზვირი სესხის აღებისა. ანუ ამ შემთხვევაში ფულის მასა უნდა შეკუმშო და ერთი ხელით აძვირებს, ასე ვთქვათ, ფულს რეფინანსების განაკვეთს წევს და მეორე ხელით 2 მილიარდ ნახევარი სესხი მისცა წინა კვირას ეროვნულმა ბანკმა კომერციულ ბანკებს. ანუ ამას ქვია რეფინანსების სესხები. და კომერციულ ბანკებს თუ ასე გულუხვად გაუმასპინძლდი, რამდენსაც მოგთხოვს იმდენი მიეცი, წინა თვეში 2.6 მილიარდი იყო. შემდეგ ამბობს ეროვნული ბანკი რომ ესო მოკლევადიანი ერთკვირიანი სესხებია, ესო მოკლევადიანი ლიკვიდობის დასაკმაყოფილებლად ჭირდება. ანუ ფულის ასე ვთქვათ მოკლევადიანი მიწოდებას ვახდენ, თორე ეს ხომ გრძელვადიანი საკრედიტო რესურსი კი არ არის, ფულის მასაზე არ მოქმედებსო. მაგრამ შეხედეთ ახლა კომერციული ბანკები როგორ განიხილავენ. კომერციული ბანკები ყოველკვირეულად 7 დღიან სესხს განმეორება მთელი წლის თუ 5 წლის განმავლობაში იციან რა რომ მეორჯერ მივლენ იგივე 4 შაბათს ამ აუქციონზე და ახალ სესხს აიღებენ. კომერციული ბანკებისთვის ეს გადაიქცა საკრედიტო რესურსად, აძლევენ ფიზიკურ და იურიდიულ პირებს სესხებს და ეუბნებიან მე რომ შენ სესხი მოგეცი, ეს ეროვნული ბანკიდან მიღებული ფულია. და მე თუ ეროვნულმა ბანკმა ეს ჩემი სესხი გამიძვირა, ხომ უნდა დაუბრუნო მე უკან, ხომ არ უნდა წავალო. აქ შეიძლება რომ ბანკებმა გარკვეული манипуლირებაც მოინდომონ, ანუ რეალურად ეს სესხები არ იყოს რაღაც ნაწილი ყოველ შემთხვევაში, მაგრამ აი ამ განაკვეთის ზრდით ისარგებლონ. გეთანხმებით, იმიტომ რომ კომერციულ ბანკებმა საშინლად დაწიეს დეპოზიტებზე პროცენტი. დღეს რომ თქვენ შეიტანოთ წამყვან ბანკში, TBC ბანკში ან საქართველოს ბანკში დოლარში ფული წლიური საპროცენტო განაკვეთი იქნება 1%, 1.2%. აი დაახლოებით ევროპულს დაუახლოვდნენ. აი წარმოგიდგენიათ ჩვენ ფულს მივაბარებ დოლარებში წლიური 1%-ს გვაძლევენ და შემდეგ ამ 1%-იან სესხს
უკვე მოქალაქეებზე ან იურიდიულ პირებზე იძლევიან 7, 8 და 15%-ად. ამიტომ მან საკმაოდ იაფი, ასე ვთქვათ, რესურსები გააჩნიათ და როდესაც რეფინანსების ცეცხლი ეზრდება ფიზიკურ პირს, ეს ცეცხლი არ ნიშნავს, რომ ეროვნული ბანკიდან წამოღებული არის მაინც და მაინც. კომერციულ ბანკებს ჩვენ ვაძლევთ რესურსებს, შეგვაქვს ლარი, შეგვაქვს დოლარი და ამავე დროს კომერციულ ბანკები შესრულებენ და საკმაოდ იაფად ახლა აი პანდემიის პერიოდში უკვე საფინანსო ბაზრებზე. ასე რომ კომერციული ბანკების მიერ სესხების მიმმა რეფინანსირების განაკვეთან არის არასწორი. არასწორი. უნდა რითი იგებს ასე ვთქვათ, ხელისუფლება რატომ არ ითვალისწინებს ამ რეკომენდაციებს, იმიტომ რომ აქ მარტო ასე ვთქვათ, რაღაცა ოპონენტი პარტიის წარმომადგენელი ხო არ ამბობს, ძალიან ბევრი ამბობს იმას, რომ არ უნდა იყოს მიბმული ეს სესხები კომერციულ ბანკებთან. არ უნდა იყოს. და რატომ რა არგუმენტით ტოვებს? იმ არგუმენტით ტოვებს, რომ მას უადვილდება. ამ შემთხვევაში მოდით ეროვნული ბანკისკენ ნუ გადაგვართ ისრები, თუ შეიძლება ასე ითქვას. ეროვნულმა ბანკმა უნდა აწარმოოს ფუძსაკეთო პოლიტიკა ესეთი, რომ აბა 13%-იანი, 20%-იანი ინფლაცია გვინდას, ლოგიკურად ასე გვეთქვის ეროვნული ბანკი, თუმცა ეროვნული ბანკი ისევ იმეორებ, არაფერს არ აკეთებს ამისათვის. მხოლოდ და მხოლოდ გონია, რომ პროცენტის აწევდით, ინფლაცია დაარეგულირებს. რეფინანსების სესხების პროცენტის მანიპულაციით, რომ ინფლაცია ასე ვთქვათ, შემცირდეს, დედამიწის ზურგზე ფასების და არ იქნებოდა. ეს არის ერთი პატარა კომპონენტი და თანაც იმ შემთხვევაში თუ არის ძალიან განვითარებული ბაზარი და თუ საპროცენტო განაკვეთები მართავენ ამ შემთხვევაში ფასებს. მაგრამ საპროცენტო განაკვეთები დეს განვითარებულ ბაზრებში შეიძლება საუბარი, თორე აგერ რომ მოგადგება კომერციული ბანკი და 2 მილიარდ ნახევარი მომეციო რომ ამბობს და იცით რას ამბობს ეროვნული ბანკი რეფინანსების სესხებია გავლენას არ ახდენს ფულის მასაზე. აი საერთოდ ოროსანი ბავშვით იქცევიან. და მაშინ მე ვეუბნები ეროვნულ ბანკს და ვიყავი ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და ძალიან კარგად ვიცი ამ ოპერაციებს მეც ვაწარმოებდი. 2.5 მილიარდი რომ მისცა კომერციულ ბანკებს რეფინანსების სესხი. 20.5 მილიარდი რომ მისცეს რა მოხდება? მას შეუძლია 20.5 მილიარდიც მისცეს. 500 მილიარდი შეუძლია. საიდან? არაფრით ეროვნული ბანკი არის ისეთი საშინელი ბომბი, თუ მას არასწორად გამოიყენებ, მას ქაღალდზე შეუძლია დაწეროს რიცხვი, რომელიც ხვალ იქცევა ფულად. კომერციულ ბანკებს რეფინანსების სესხებს თავისი შემოსავლიდან კი არ აძლევს. ეროვნული ბანკი შემოსავალი არ აქვს, რაღაც კაპიკები აქვს, თავისი ასე ვთქვათ, უცხოური ვალუტის რეზერვს თუ განათავსებს უცხოეთში, და ძალიან მინიმალური შემოსავალია ახლა ამ პერიოდში. ფულს ჰაერიდან ქმნის. ფული გინდა წაიღე. ამიტომ რეალურად მან ხელი შეუწყო ამ იაფი ფულის პოლიტიკას. იაფი ფულის პოლიტიკა ვითომ ეკონომიკის სტიმულირებას ეწევა და რა მოვიდა თურქეთს ვნახეთ. დაიღუპა ეს ქვეყანა. მისმა პრეზიდენტმა მოხსნა ფინანსთა მინისტრი, მოხსნა ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, ეუბნება რეფინანსების სესხები დაწევა და 15% იყო თურქეთში და აგერ 9-მდე ჩამოიყვანა და ნაცვლად იმისა, რომ ინფლაცია მოტოყოს 20%-იანი ინფლაცია და ეკონომიკის სტიმულირების ნაცვლად ქვეყანა თავზე ანგრევს, ნედან ინფლაცია ანგრევს მერე ეკონომიკას. სტიმულისთვის გაშვებული ფული მერე უბედურებად იქცევა. ეს თურქეთის ანალოგია მოიყვანებოდ. თუ როცა ეროვნული ბანკი ამბობს, რომ რეფინანსების ასე ვთქვათ, გაცემულ სესხებს არავითარი გავლენა არ აქვს ლარის კურსზე და ინფლაციაზეო. ახლა დაუბრუნდეთ, მოდით ეროვნული ბანკი ირიბად დავიცავი ახლა. დაუბრუნდეთ კომერციულ ბანკებს. რატო აბამენ კომერციული ბანკები სესხებს? 100.000 მოქალაქეზე სესხი რო არის გაცემული, 100-ჯერ მეტი მას სესხი სხვაზეცაა გაცემული, მაგრამ იმიტომ აბამენ, რომ აი ამ პროცენტის მომატება გაუადვილდეთ. კომერციული ბანკები ახლა ხელს იშვერენ ეროვნული ბანკისგან. მე რა ვქნა ეროვნულმა ბანკმა ასე ვთქვათ გაზარდა და მე იძულებული ვარ გაგიზარდოთ. ყვილია ეს. ხელშეკრულებაში რომ წერენ, რომ რაღაც მომენტში მე შემიძლია შენ სესხი გაგიზარდო, ჯანდაბას ჩაწეროს, რომ ან ინფლაციის შემთხვევაში, ან ლარის ძალიან მაგრად გაუფათურების შემთხვევაში, ან ისეთ შემთხვევაში, რომ კლიენტმა დაინახოს, საზღვარი დააწესოს, მე შემიძლია გაგიზარდო დაუშვათ 9%-დან მაქსიმუმ 2%-მდე. თორე ეროვნული ბანკის რეფინანსების სესხები 8 იყო და 7-იც იყო და ეხლა გახდა აგერ 10.5, 3.5%-ით გაიზარდა და შეიძლება თუ ინფლაცია ძალიან დიდი სწრაფი ტემპით წავიდა და აგერ ბიუჯეტის დეფიციტმა კიდევ უფრო გამოიწვია ამ ინფლაციის დაჩქარება, რეფინანსების სესხები შეიძლება 15-მდე წავიდეს. ამიტომ ნუ იშვერს რეფინანსების განაკვეთისკენ, ნუ სარგებლობს. ამით რეალურად მას უნდა ვირეშმაკულად ხელები დაიბანოს. უამრავი მავნე რეგულაცია შემოიტანა ეროვნულმა ბანკმა. კეთილი ინებოს და აგზავნოს რეფინანსების განაკვეთზე კომერციული ბანკების სესხების მიბმა. და შემდეგ უკვე სესხის გაცემის შემთხვევაში თუ მას ჭირდება რაღაცა, ასე ვთქვათ, რისკის თავიდან არიდება
იმ შემთხვევაში თუ დაუშვათ პული აქ აღებული დაუშვათ უფრო დაბალი პროცენტით და ინფლაციამ შეუჭამა და მისი ღირებულება მე უკან დაბრუნების შემდეგ პრობლემა შეუქმნის ბანკს, ეს ხელშეკრულებაში სხვა ფორმით გააფორმოს. დისკრედიტაციას უწევს ეროვნული ბანკის, ასე ვთქვათ, ანტიინფლაციურ მოქმედებას და ფაქტობრივად რეფინანსირების განაკვეთი რეალურად ხდება ეროვნული ბანკისადმი სიძულვილის გაღვივების მექანიზმი და ამით კომერციული ბანკები, ასე ვთქვათ, ბუჩქებში ძვლებიან და თავშესაფარს ეძებენ. არის პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც საერთოდ თვლიან, რომ ეროვნული ბანკი უნდა გაუქმდეს. თქვენ რა პოზიცია გაქვთ? ნახე სისულელია, მაგრამ ჯერ გაუქმდეს სადმე რომელიმე კონსულზე და მე გაუქმდეს. ეს არასერიოზული საუბრები ეროვნული ბანკი გაუქმდეს და მულტივალუტური რეჟიმი შემოვიღეთ რაღაცა ყველაფული და ტრიალებდეს და ასე შემდეგ. ეს არის სტუდენტებთან შეიძლება ბავშვური ასე ვთქვათ, ის იყოს, რა ქვია, განხილვის საგანი და მე ჩემს სტუდენტებს სხვადასხვა დავალებებს ვაზრდებ ხოლმე, მაგალითად შენახარ ევროპის ცენტრალური ბანკი, სადაც ევროპაში მოკვდა ცენტრალური ბანკები ძალგეულ ქვეყნებში და ერთი ცენტრალური ბანკია, დანარჩენი ბანკები ფორმალურად არიან რეალურად. ან ამერიკის ფედი, სადაც კომერციული ბანკებიც კი არის ამში დაფუძნებელი, ან საქართველოს ბანკი, სადაც ცენტრალური ბანკია, ორდონიანი საბანკო სისტემა. აი მეუბნები შენ ესახარ, მეუბნები შენახარ კორეა, ჩრდილოეთ კორეა. სადაც ბანკები საერთოდ როგორ არის კაცმა არ იცის და არის ჰონკონგი, სადაც არის როგორც კოლონიური ქვეყანა გადმონაშთი, სადაც ეროვნული ბანკი არ არის და სავალუტო საბჭოა, მაგრამ ეროვნული ბანკის ფუნქციას იგივე რეფინანსების ეცხრებსაც კარგად გასცემენ, ოღონდ ეროვნული ბანკი კი არ აკეთებს ამას, ფინანსის სამინისტრო და სხვა ინსტიტუტები აკეთებენ და ასე შემდეგ. არ არსებობს დედამიწის ზურგის, სადაც არ არის ეროვნული ბანკი. მაგრამ ეროვნული ბანკი დემოკრატიულ ქვეყანაში კონტროლის ქვეშ არის კანონით და პოლიტიკური პროცესები და იქ სადაც არ არსებობს ნორმალური დემოკრატია და სადაც არ არის ცოდნა, სადაც პოლიტიკური манипуляციებით ხდება ცენტრალური ბანკის გამოყენება, ესე ვიმეორებ, რაც ხდება ახლა თურქეთში, ან რაც ხდებოდა საქართველოში, ამბობენ აი ლარი როგორ გამყარდა უცხო ყველგან, იმიტომ გამყარდა რომ 60 მილიონი დოლარის ინტერვენცია გააკეთა ოქტომბერში. ოქტომბერში არ უნდოდა ეროვნულ ბანკს რომ ლარი გაუფასურებულიყო, იმიტომ რომ არჩევნების დროს მოქალაქეებს გუნება განწყობა გაუფუჭდებოდათ. და აგერახა დაიწყება 2 მილიარდ ნახევარი უნდა დაიხარჯოს დარჩენილ 20 წელში ბიუჯეტიდან. და რა თქმა უნდა ეს ფულის მასა დააწვება ლარსაც და ყველაფერს, მაგრამ და ბოლოს მინდათ ბატონო რომან კითხოთ, აი ამ ტემპებით ან ჩვენ ხო ვართ ხოლმე რაღაც პროგრესიას რო ვაკვირდებით განვითარებას დინამიკაში და ვარაუდობთ ამ დინამიკის პირობებში რა მოხდება მომავალში. აი შემდგომ პერიოდებში ჩვენ მოგვიწევს იმ რეალობის მიღება, რომ რეფინანსირების განაკვეთი კიდევ არაერთხელ გაიზრდება ამ ტემპის პირობებში, რაც გვაქვს. არა მგონია, იმიტომ რომ უკვე ისეთი მასშტაბს მიაღწია ინფლაციამ, რომ საქართველოში ლარი შემოვიდა 1995 წლის ოქტომბერში, 2 თვე ასე ვთქვათ, ის წელი არ ითვლება ლარის წელიწადად, იმიტომ რომ ბიუჯეტი არ დგებოდა ლარში 1996 წლიდან ლარის პირველი მოქმედებიდან ქვეყანაში შედგა დამოუკიდებელი სალარო ბიუჯეტი, ინფლაცია იყო 13.8%. ეს იყო უდიდესი მიღწევა, ვინაიდან ჰიპერინფლაციიდან გამოვდიოდი და სავალუტო ფონდის და მსოფლიო ბანკის დიდი რეზერვებით მაშინ კოლოსალური ფული იყო 225 მილიონი დოლარი მოქცეს ლარის გასამყარებლად და რაღაც ბიუჯეტის დეფიციტის დასაფინანსებლად. პირველი იყო 13 დოლარი. იმის შემდეგ 25 წელიწადი გავიდა. პირველად მე-4 საუკუნის განმავლობაში წელს დეკემბერთან რითაც წლიური ინფლაცია ითვლება სტატისტიკურად, იქნება ყველაზე მაღალი ინფლაცია. ეს იქნება ეხლა ხომ არის 12.5. იქნება 12.5-დან 13%-მდე, მაგრამ ეს რო დარჩეს, ეს არის მე-4 საუკუნის განმავლობაში ყველაზე მაღალი ფასების ზრდა. მომავალ წლებში თუ ფასები 5-6%-ით გაიზრდება, ან თუნდაც 3%-ით გაიზარდოს, მე გამოვა ეროვნული ბანკიდან მთავრობა და იამაყებს ჩვენთან ინფლაცია დაბალია 3%-ია, მაგრამ ნუ გვაუწყდება რომ ეს 15% და ეს 3% ერთად 18%-ია. დამთავრდა ეს დეპუტატმა რო ეკითხა ფასები მომხდარაო პრეცედენტი რომ უკან დაბრუნებულიყო, აი წარმოგიდგენია და ახლა რომ ხორცი რო 20 ლარი გწდა, ვიღაც გულუქოლოს გონია რომ ხვალ 10 ლარი გახდება ან ზეგ. რა თქმა უნდა, ინფლაცია ამ მაღალი უკვე 15%-იანი ზრდის შემდეგ მომავალ წელს ამ ზომის არ იქნება და არ დაჭირდება ეროვნულ ბანკს რეფინანსების განაკვეთის ზრდა დიდი ალბათობით. მით უმეტეს მას აქვს 1.5 მილიარდი უცხოური ვალუტის რეზერვები მარტო წელს მოზიდული სავალუტო ფონდიდან. სავალუტო ფონდმა პანდემიის პერიოდში ჯერ გვასესხა 480 მილიონი
ოღონ შარშან, ოღონ ჩაერიცხა ამ წელიწადს და ეხლა კიდე ორი თვისინ კიდე 1 მილიარდი დაგვიმატა. 3 მილიარდი იყო ჩვენი რეზერვები და გახდა 4.1. ამიტომ ლარის გასამყარებლად ინტერვენციების სახით ფული აქვს ეროვნულ ბანკს. ამიტომ ლარის გავლენა ინფლაციაზე ვინაიდან გვაქვს რეზერვები იქნება ნაკლები, მაგრამ ბიუჯეტის გავლენას ვერ მოახდენს სტერილიზებას ეროვნული ბანკი, თუ მთავრობამ არ უშველა და ეროვნული ბანკის აი ამ უგუნური რეფინანსების სესხების ზრდას თუ არ შემცირდა, ბუნებრივია რომ ლარზეც მოახდენს გავლენას და მოახდენს ფასების გასაგებია ყოველ შემთხვევაში საიმედო პროგნოზები არ გვაქვს მარტივად რომ ვთქვათ სად რა ნაწილში აირეკლება ეს რეფინანსირების განაკვეთში თუ ინფლაციის გამომწვევ სხვა ფაქტორებში ეს პროცესი მიდის რეფინანსების სესხების დახვა რეგიონში ხდება ყველაზე მეტად თურქეთში 20% ინფლაცია და საქართველოში. სოფლიოში საქართველო არის ყველაზე ცუდი 15 ქვეყანა პანდემიის ამ პერიოდში ფასების დიდ. გამოდის მთავრობა ეროვნული ბანკი და ამბობს, რა ვქნათ ხორბალი გაძვირდა, ნავთობი გაძვირდა. კი მაგრამ ხორბალი და ნავთობი თუ გაძვირდა ჩვენთვის, რატო არ გაძვირდა სომხებისთვის, აზერბაიჯანისთვის, მოლდოვისთვის, რატო არ გაძვირდა? რატო გაძვირდა ყველაზე მეტად, ყველაზე მეტი ინფლაცია რატოა საქართველოში, თურქეთისგან და ევროპაში? აზერბაიჯანში 6%-ია, სომხეთში 9%, მოლდოვაში 8%. რატომ არის საქართველოში 13%? ესეც ოღონდ გაყალბებული რიცხვია. სხვადასხვა ინფლაციას ამცირებენ და თუ ინფლაცია შეამცირე რამდენიმე პროცენტით, მაშინ მშპ იზრდება. იმიტომ რომ მშპ-ს რეალური მშპ-ს კორექტირება ხდება ინფლაციით. გარიბაჩვილი რო ეძახი 65 მილიარდი იქნებაო 2024-ში ჩვენი ეკონომიკა 65 იყო და თუნდაც 125 რამ შეიძლება და ნომინალურში დაგვედოთ. აი ინფლაციაზე რო გაყოფ მაგას და რო ჩამოვაჭრე და რეალურში რო გადაიყვან იქნება 53 და ასე შემდეგ. და თუ შენ ინფლაციის პროცენტში ამცირებ, მაშინ ამავე დროს ორ კურდღელს იჭერ. ერთი ატყვია მოქალაქეებს დაბალი ინფლაცია და მეორე მშპ-ს ზრდი არ ამცირებ რა იმ ინფლაციით რაც რეალურია და ამ манипуляციას ეწევა სტატისტიკის სახელმწიფო სამსახური, მაგრამ მიუხედავად ამისა ინფლაცია პენსიონერებისთვის და ღატაკი მოსახლეობისათვის, რომელიც ჩვენი მოსახლეობის 80%-ია, სულ სხვა, მათი დანახარჯები არის ზუსტად მედიკამენტები და ასე შემდეგ. ამიტომ სეგმენტურად თუ ავიღებთ რისი 15% ორჯერ მეტია ზოგიერთი 800,000 პენსიონერისათვის ინფლაცია არის ორჯერ მეტი ვიდრე ის რაც ახლა გაღალტია. დიდი მადლობა. არასწორი პოლიტიკა ეროვნული ბანკის, არასწორი პოლიტიკა მთავრობის და სიხარბე კომერციული ბანკებისა შეწყვიტონ რეფინანსირების სესხებზე თავიანთი კრედიტების მიღება. იმედია გაიგონებენ, თუმცა ამის დიდი იმედი არ მაქვს მართალი გითხრათ. დიდი მადლობა, რომან გოცირიძე იყო ჩემი სტუმარი. დამშვიდობები მას. დღევანდელი გადაცემა ამითი დასრულებულია. სამწუხაროდ ფინალურ ნაწილში განსაკუთრებული ოპტიმიზმით ვერ აკავსეთ. იმედი მაქვს, შემდეგ სამშაბათს, როდესაც შევხვდებით, მეტი ოპტიმიზმის მიზეზი გვექნება დროებით.